და ახსრულდეს ნება ღვთისა, ნება ერისა, აუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ 1991 წლის 9 აპრილს მიიღო. ამ პროცესს წინ უძღოდა რეფერენდუმი, რომელიც უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით 1991 წლის 31 მარტს ჩატარდა. საქართველოს ყველა რეგიონში, მათ შორის აფხაზეთსა და ოსეთში 3 მილიონზე მეტმა ადამიანმა რეფერენდუმის ერთადერთ კითხვას, თანახმა ხარ თუ არა აღსდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა, დადებითად უპასუხა. მოსახლეობის 99%-ზე მეტმა დაუჭირა მხარი, რაც გახდა საფუძველი იმისა, რომ ჩვენ მერე 9 აპრილს ხელახლა გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა, ამით აღდგა ისტორიული კავშირი საქართველოს პირველ დამოუკიდებელ რესპუბლიკასთან, ამიტომ ეს არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღე. 1991 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტის მიღების შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა საგანგებო რეზოლუციით ლეგიტიმურად ცნო 31 მარტის რეფერენდუმის შედეგები, რაც წარმოადგენდა საქართველოს დამოუკიდებლობის დე-ფაქტო ცნობას. რეფერენდუმი და 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენა საქართველოს უახლესი ისტორიის ორი უმნიშვნელოვანესი თარიღია. საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ქართველი ხალხი, როგორც გარკვეული კულტურისა და პოლიტიკის დამოუკიდებელი, გამტარებელი ერთობა, პირველად გამოვიდა მსოფლიოს წინაშე. სამწუხაროა, რომ დღეს ჩვენ ჯერ კიდევ არ ვართ მზად და ვერ ვაჩვენებთ მზაობას მივახცევთ იმ ღირებულებს, რომელიც ამ დოკუმენტშია შეტანილი. ისტორიული რეფერენდუმის თარიღი 31 მარტის საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს ემთხვევა. დღეს ზვიად გამსახურდიას 82 წელი შეუსრულდებოდა. სწორედ გამსახურდიას ძალისხმევა და მისი პატრიოტიზმი გახდა ქვეყნის დამოუკიდებლობის მთავარი წინაპირობა. დღეს პირველი პრეზიდენტის ხსოვნას მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში პატივი მიაგეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და პარლამენტის თავმჯდომარემ არჩილ თალაკვაძემ. 31 მარტი საქართველოს უახლოეს ისტორიაში უმნიშვნელოვანესი თარიღია. ზუსტად 30 წლის წინ 1991 წლის 31 მარტს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გაიმართა რეფერენდუმი, რომელზეც ჩვენმა ხალხმა აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების ჩათვლით ხმამისა დამოუკიდებელი საქართველოს იდეას. 1991 წლის 9 აპრილს ამ დარბაზში რეფერენდუმის შედეგებზე დაყრდნობით სწორედ ბატონმა ზვიად გამსახურდიამ აღასრულა მრავალი თაობის ოცნება. საქართველოს ისტორიაში უმნიშვნელოვანეს თარიღს ქართული ოცნების ლიდერებიც ეხმაურებიან. პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე ეპოქალური მნიშვნელობის თარიღზე საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას სწორედ 31 მარტს ჩაეყარა საფუძველი. დღეს საქართველოს პარლამენტში 1991 წლის 31 მარტს ჩატარებულ რეფერენდუმთან დაკავშირებით განცხადებებიც გაკეთდა. დღეს 30 წელი შესრულდა საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენიდან. 1991 წლის 31 მარტს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის აფხაზეთსა და სამაჩაბლოში, ჩატარდა რეფერენდუმი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას. საქართველოში პირველი რეფერენდუმის ჩატარებიდან 30 წელი გავიდა და ეს დღე, როგორც უმნიშვნელოვანესი თარიღი, ქვეყნის ისტორიაში შევიდა. სწორედ ამ რეფერენდუმმა აღადგინა საქართველოსთვის წართმეული დამოუკიდებლობა. საბჭოთა ოკუპაციას ქართველმა ხალხმა ზვიად გამსახურდიას თაოსნობით წერტილი 30 წლის წინ დაუსვა. დღეს ჩვენი ქვეყანა რუსეთის იმპერიის ოკუპაციის წინააღმდეგ ისევ იბრძვის, თუმცა უკვე დამოუკიდებელი და სუვერენული ქვეყნის სტატუსით, რაც სწორედ 1991 წლის 31 მარტის ისტორიული რეფერენდუმის მონაპოვარია.